ყველაზე მძიმე მდგომარეობა არის ბავშთა უფლებათა დაცვაში. ვინაიდან აი მან ჩვენ ძალიან ბევრი რამე ვერ გავაკეთეთ. ვერ გააკეთა არამხოლოდ სახელმწიფომ, არამედ საზოგადოებამაც. იმიტომ რომ ბევრი რამ მსგავსოება, რასაც ჩვენ ხედავთ, დაკავშირებული არის ოჯახთანაც, საზოგადოებასთანაც და ხელისუფლებასთანაც. და ჩვენ უნდა ყველანაირად ვეცადოთ, რომ გამოვასწოროთ ის მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით. ჩვენ ბავშვებს მეტის ზრუნვა ჭირდებათ, თუ ჩვენ გვინდა, რომ კარგი მომავალი ავაშენოთ.